საქართველოს ოლიმპიური ნაკრები სრული შემადგენლობით უკვე ლონდონში იმყოფება. ოლიმპიადაზე საქართველოს სახელით პირველი მშვილდოსანი ქრისტინე ესებუა გამოვა. საქართველოს ოლიმპიური ნაკრები სპორტის 12 სახეობაში 35 სპორტსმენიც იასპარეზებს. ოლიმპიური თამაშებისათვის პარალელურად ქართული დელეგაცია ლონდონში კულტურული ღონისძიებებსაც გეგმავს. ქართულ სახლში ნებისმიერ მსურველს შეიძლება ქართულ ფოლკლორს და კულტურას გაეცნოს, დააგემოვნოს ქართული სამზარეულო და ღვინო. ძალიან ბევრი იქნება დამოკიდებული შუკვანის კარგ გამოსვლაზე. ეს იქნება გუნდისთვის ძალიან დიდი სტიმული და ის ნამდვილად დაეხმარება მათ შემდგომ წარმატებებში. მინდა ვთქვა, რომ შუკვანი თითქმის ყველა შეჯიბრს პირველი იწყებს და ვფიქრობ, ის ფსიქოლოგიურად ამისთვის კარგად არის მომზადებული. ყოველთვის პირველი დღის გამოსვლა ჩვენთვის, რა თქმა უნდა, თუ შედეგი იქნება დარწმუნებული ვარ, რომ ფეთქილი მედალს აიღებს. ჩვენზეც აისახება ის და ჩვენთვისაც სტიმული იქნება. ასე რომ შენ აქ მედლისთვის ახარ ჩამოსული. მე ვარ საჩემპიონო ჩამოსული. პირველი დღიდან რაღაც აჯიტირებულები ვართ, ვფიქრობთ უკვე ხვალინდელ დღეზე, ვფიქრობთ სროლაზე, ვფიქრობთ ჭიდაობაზე და რავი, ძალიან ბევრნი ვართ, ძალიან მოტივირებულები ვართ.